სამცხე ჯავახეთში ურავლის ხეობაში კლდე ჩამოიშალა. ეს პირველი შემთხვევა არ არის. საჭიროა გეოლოგიური კვლევა პრობლემის ზუსტი მასშტაბის დასადგენად. ახლა გზა გადაკეტილია და სოფლებს შორის მიმოსვლა ვერ ხერხდება. გზა, რომელიც ახალციხის ასპინძის 4 და ახალციხის 7 სოფელთან აკავშირებს, გადაკეტილია. კლდე ურავლის ხეობაში საავტომობილო გზაზე ბოლო 10 დღის განმავლობაში უკვე მეორედ ჩამოიშალა. ადგილობრივები ამბობენ, რომ გზაზე გადაადგილება საშიშია და მსგავსი შემთხვევების შედეგად არაერთი ადამიანი დაშავებულა. კლდის დანარჩენი ნაწილი ნებისმიერ დროს შეიძლება ჩამოიშალოს და გაცილებით ცუდი შედეგით დასრულდეს. აიწყობა რომ უსაფრთხო არის ეს. ხვებია ჩამოყრილი და ინგრევა დე. გაზაფხულით არის ძალიან საშიში. გაზაფხულით არის საშიში. და ჯებირი ვერ დაიჭერს. უდეს ძალიანად მოინგრავს, აიყოს უჩაკეტილი. რა ვარო, სახიფათვარია, პარა არის ეს. ბევრჯერ ჩამოსველი ნამაქვევი, მაგრამ ტექნიკა მოდის საშუპთავებს და აყრის. გამაგრებს სამუშაოზე დაგითხრა ვიძე, მაგრამ ერთხელ ჩამოინგრა, იყვნენ მაშველები იყო ვიღაცა, ანგრევდნენ და გამოვარდა იქიდან კაცი, კიდე კაი გადარჩა. საფრთხის ასარედებლად ტერიტორიის შესწავლას ითხოვენ არასამთავრობო ორგანიზაციები. საერთაშორისო გამჭვირვალობაში ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი გეოლოგიური კვლევა და კლდის ჩამოშლა გაგრძელდება, შესაძლოა ცუდი შედეგი დადგეს. დღემდე არაფერი გაკეთებულა. რამდენი ჩამოიყრება ეს ლოდები, იმდენი გზას წმენდნენ და გზის გაწმენდა ვერ შველის ხო ამ პრობლემას, ხო ცხადია. ამიტომ ვფიქრობთ ჩვენ, რომ საჭიროა, რომ კონკრეტულად სპეციალისტებმა შეისწავლონ ეს საკითხი და იდეს გეოლოგიური დასკვნა, რომ იმის მიხედვით გაერკვნენ, რა უნდა გაკეთდეს. ეს პირველი შემთხვევა არაა, როდესაც ურავლის ხეობის გზაზე ქვები ცვივა. პროცესი განსაკუთრებით აქტიური გაზაფხულზე ხშირად არიან დაშავებულებით. ხეობის მთავარ გზაზე ბევრი სახიფათო მონაკვეთის მიუხედავად არსადაა გამაფრთხილებელი ნიშნები. ქალაქის მერია საფრთხის თავიდან ასარიდებლად არაფერს აკეთებს, მხოლოდ კლდის ნაშალისგან გზას ასუფთავებს. არ აკეთებენ რა, თუ რა მათ სამ არ დაიღუპება ვიღაცა, მანამდე ხე არ არის მოკიდებს. მერბა უნდა შეამოწოს ეგეთა გუბიმა, რა ქვია, დეპუტატო. მხოლოდ გზას რომ წმენდნენ ბერიაში სადაც ტურებენ, თუმცა ფორმულას მხოლოდ მოკლე ტექსტურის შეტყობინებით პასუხობენ და ამბობენ, რომ ამჟამად ტერიტორია სპეციალისტები სწავლობენ. მერიის განცხადებით ადგილზე სამუშაოები მუნიციპალიტეტის გზების მოვლაპატრონების პროგრამით მიმდინარეობს. ბიუჯეტში სხვა თანხა ურავლის ხეობისთვის განკუთვნილი არ არის. საერთაშორისო გამჭვირვალობის წარმომადგენელმა ხეობაში მერიისგან სათანადო რეაგირების მოთხოვნით მაცხოვრებლების 150-მდე ხელმოწერად შეაგროვა, თუმცა მოსახლეობისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მცდელობებს საპასუხო ქმედებები არ მოჰყოლია.